ცხოვრებაში ყოველას გვაქვს ეტაპი, როცა პროფესიის არჩევის წინაშე ვდგებით. 17-18 წლის ასაკში სწორი გადაწყვეტილების მიღება საკმაოდ რთულია, მეც გამიჭირდა. სულ ამას ვამბობ ხოლმე მეც ხარ, რომ აი 17 წლის ასაკში ძალიან რთულია ის პროფესია ირჩიო, რომელსაც გინდა რომ შემდეგ მთელი ცხოვრების განმავლობაში ემსახურო. ადრეა თითქოს ხო გეცნობა ინტერესი. ამიტომაც ვიცვლით ხოლმე. ხო და აი ხა შენ რამდენჯერ შეიძლება შენი პროფესიები უნდა ჩამოთვალოთ. ჩემი პროფესია. რა დაამთავრე? კი ბატონო. მარკეტინგის სპეციალისტი ვარ. კი ბატონო. დიპლომით მენეჯმენტის სპეციალისტი ვარ. დიპლომით საერთაშორისო სამართლის სპეციალისტი ვარ. დიპლომით მრავალ დიპლომიანი ახალგაზრდა. მე ჟურნალისტების გადამზადების ცენტრიც დავამთავრე, როცა დავინტერესდი ამ სფეროთი. იცი რატომ? რაღაც ასაკში მივხვდი, რომ პრაქტიკა კი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მიუხედავთ ამისა, გჭირდება რაღაც თეორიული ცოდნაც. კი, კეთილი. ოღონდ მივხვდი, რომ უკეთესია, როცა უკვე ამ საქმით ხარ დაკავებული, ანუ მარტივად, უფრო მარტივად ითვისებ იმას, რაც გჭირდება. ანუ თუ შენ რაღაც სანამ ანუ მანამდე სწავლობ, არ იცი ზუსტად რა გჭირდება და ამიტომ ყველაფერს მიედმოედები იმ სწავლის დროს და აი რაღაც რთულია ამ დროს. და იქ უკვე ზუსტად იმას ითვისებ, რაც შენთვის არის საჭირო, ხო? ამიტომაც მომწონს ხოლმე მაგისტრატურა, დოქტორანტურა, ასე შემდეგ. აი ზუსტად, ანუ ჟურნალისტიკის ბაკალავრიატი დავამთავრე და შემდეგ აი იმიტომ რომ აი ეს ინტერესი ესე მაინც არის ხო სხვადასხვა სფეროს მიმართ, შემდეგ უკვე კინომცოდნეობაზე ჩაუბარე მაგისტრატურა დავასრულე, ხო. და ეს არის ისეთი ბევრი შემთხვევა რა თქმა უნდა გარშემო, ვინც აი იცვლის პროფესიას, თუნდაც აი ამ ინტერესების დასაკმაყოფილებლად. აი ხა საინტერესო სიუჟეტი უნდა ვნახოთ და სწორედ ჟურნალისტი ანა გზირიშვილი არის პროფესიონალი HR-ი, მაგრამ არის ჩვენი გუნდის წევრი და არაჩვეულებრივ სიუჟეტებს ამზადებს ჩვენთვის. საინტერესოა რა იყო მსახიობი სალომე შარვაძის, ტელეწამყვანი ეკოფანგანის და მსახიობი ნანუკა გულუას თავდაპირველი პროფესია და რატომ გადაწყვიტეს მისი შეცვლა. როგორც უკვე დავაანონსებ, ნახოთ ანა გზირიშვილის მიერ მომზადებულ სიუჟეტში. ბავშვობიდან მინდოდა რა თქმა უნდა მსახიობობა. მაგრამ როცა გავიზარდე, ოჯახში მითხრეს რომ ბები არის პროვიზორი და კარგი იქნება თუ შენც ჩააბარებ ფარმაცევტულზე. გამარჯობა. მაშინ 400-იანი თუ თქვენთვის? ძალიან ესეთი დამჯერება ვშვი ვიყავი და ხმა ვერ ამოვიღე ხა არ მინდა და ის მინდა თქო თეატრალური თქო და ამიტომ კარგი რა გაეწყობა თქო და წავედით ფარმაცევტულ კოლეჯში რომელიც იყო სახელმწიფო და 3 წლის შემდეგ პირდაპირ უნივერსიტეტში ხვდებოდი. ნუ ეს 3 წელი აი ხათრით, სიყვარულით, ყველაფრით გავძალე, მაგრამ ბოლო წელს უკვე ჩემი მეგობრები ყველანი ემზადებოდნენ თეატრალურ უნივერსიტეტში ჩასაბარებლად და მეც სახში ვთქვი რომ მაინც ვდითქო ესე. და გაიცადეო და მოხდა ის რომ უმაღლესი ქულებით მოხდი თეატრალურ უნივერსიტეტში და ნუ ამის შემდეგ უკვე ზედმეტი იყო ფარმაცევტობაზე ლაპარაკი ჩემთან. გალაცის აპარატი გოთ არაჩვეულები. დეკნებად იყიდით და იყიდით სულ საჭიროა კარგად. პრაქტიკები ბოლო წელს ჰქონდა პირველ აფთიაქში და აი მანდ მივხვდი რომ თუ არ ხარ ძლიერი შენ არჩეულ პროფესიაში, მაშინ ის შენი არ არის, იმიტომ რომ მივხვდი რომ პატარა შეცდომა, მაშინ არ იყოს მზა წამლები, გიწევდა შენით რეცეპტით გაკეთება და ძალიან საპასუხისგებლო იყო ეს ჩემთვის. ამიტომ დავივიწყე ეგ ამბავი. გამარჯობა. გამარჯობა. ნუ რა ფენი მინდა? ჩემთვის მინდა. ანუ 60. დიახ, დიახ, კიდე მე. პროფესიის არჩევის დროს მაინც ფიქრობ, რომ პატარა ასაკში გვიწევს პროფესიის არჩევა. ჩემი აზრით, იმიტომ რომ მე მაგალითად 25 წლის ასაკში უფრო მივხვდი რა მინდოდა. გარდა იმისა, რომ სამსახიობო ფაკულტეტი და დავამთავრე დრამისა და კინოს, ანუ ფაკულტეტი უფრო სწორად, მივხვდი, რომ ეს საკმარისი არ არის, იმიტომ დღეს ისეთი დროა, რომ ერთი პროფესია არ არის საკმარისი. 2, 3, 4-ც უნდა ქონდეს, რომ რომელიღაც ანუ პროფესიაში გაგიმართლოს. მე შემდეგ დავიმატებ, როგორც პროფესია ეს არის მარკეტინგი და პიარის სპეციალისტი გახლავართ, მუშაობ კიდევაც.
ვფიქრობ, რომ ის რაც შენ გინდა, იმას ვერავინ ვერც დაგაძალებს, ვერც გირჩევს. აი, მაგალითად, ჩემებს რომ ძალიან დომებოდათ, რომ ისო ფარმაცევტულს გავყოლოდი, რა თქმა უნდა, წარმატებული არ ვიქნებოდი, იმიტომ რომ რაღაც არ გიყვარს, არ გინდა, მიზანი არ გაქვს, мотиваცია არ გაქვს და ძალიან რთულია. მე მაგალითად, ჩემი შვილის არჩევანში არასოდეს არ ჩავრეულარ, მითუმეტეს 12 წლის არი და აი წრეებზეც კი თავისუფლებას ვაძლევ, რომ სადაც უნდა იქ იაროს. თვითონ უნდა იგრძნოს კომფორტულად თავი, სადაც მიდის სასწავლებლად და თვითონ უნდა უნდოდეს ის პროფესია, თორე ესე ძალით პროფესიის არჩევა შეუძლებელია, მე რაღაც წარმატებებს მიაღწია. ფიქრობ, რომ აი რაღაც ძალიან დიდ ასაკამდე თუ შენ ამის სურვილი გაქვს, შეგეძლია ადამიანმა ნებისმიერი პროფესია აითვისო და განახორციელო მე შენი გეგმები. ჩემი პირველი სამსახური იყო საკონსტიტუციო სასამართლო, სადაც მუშაობდი, რადგან დავამთავრე ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტში საერთაშორისო სამართლისა და საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტი, პროფესიით საერთაშორისო სამართალი, მაშინ ძალიან პოპულარული იყო ეს ფაკულტეტი. მე ვიყავი 18 წლის, როდესაც სტაჟირებაზე მოვედი საკონსტიტუციო სასამართლოში. აი ეს დარბაზი, სადაც ახლა ჩვენ ვართ და შედვართ, იყო სწორედ სასამართლო დარბაზი. აქ მდინარეობდა მთელი რიგი ძალიან მნიშვნელოვანი პროცესები. ახლა აქ არის ბილტმორის სასტუმრო საკონსტიტუციო სასამართლოს შენობაში, ეს არის ძალიან ძველი შენობა და ის სწორედ ეს ამფითეატრის დარბაზი იყო, სხდომათა დარბაზი და შენარჩუნებულია იერსახე, მხოლოდ ფერები არის შეცვლილი. და ალბათ ახლა ვინც ტელეეთერით მხედავს უკვე რამდენი წელია და ვლაპარაკობ მოდაზე, თავის მოვლაზე, ჯანსაღი ცხოვრების სტილზე, რა შუაშია ხო ეს დარბაზი. მაგრამ აი ესეთი ცხოვრება მოულოდნელობებით არის ახსავსე. კიდევ დიდი გზა მაქვს გავლილი. ბევრი რამ ვისწავლე, იტალიაშიც ვიყავი, სადაც იტალიური ენისა და კულტურის ფაკულტეტზე ვსწავლობდი, PR ტექნოლოგიის კურსებზეც ვისწავლე თბილისში და ძალიან ბევრი ერთმანეთისგან აბსოლუტურად განსხვავებული სამსახური მქონდა. თავდაპირველად ჩემი პირველი გამოცდილება თვითონ ტელეეკრანთან იყო უკანასკნელი გმირი, შემდეგ იყო ცეკვავენ ვარსკვლავები. ნუ ამ პროექტმა ბუნებრივად ძალიან ბევრი რამ მომცა. ნელ-ნელა მე თვითონაც რო ვერ მივხვდი, ისე აღმოჩნდი ტელევიზიაში. შემდეგ უკვე ძალიან მალევე დავიწყე მუშაობა მაესტროზე. ცოლს თხო ცოლობას რა. სწორედ მაგ პერიოდში ამერიკა ნანიკო ხაზარაძემ რომ რუბრიკა გვაქვსო ვარჯიშთან დაკავშირებით და ყავდათ თანაწამყვანი ფიტნეს ინსტრუქტორი, ის ასწავლიდა მაყურებელს სახლის პირობებში ვარჯიშს და მასთან ერთად ვინმე უნდა ყოფილიყო ცნობადი და ერთ-ერთ ასეთ დღეს მე მიმიწვიეს. აიცანით, ვანდა ჩვენი ახალი ფიტნეს ინსტრუქტორი იქნება, ვანდა დაეხმარება ჩვენ გმირებს და გოგონებს გახდო მაშინ. ნუ მეც რაღაცებს ვიმეორებდი იმ ფიტნეს ინსტრუქტორთან ერთად და ზუსტად ორ დღეში დამირეკა მაშინდელმა პროდიუსერმა და მითხრა, რომ ახლა მინდოდაო მაშინ მესამე წამყვანიო, მაშინ მარტო ნანიკო ხაზარძე და სოფიკო ნარჩემაშვილი იყვნენ, რომელსაც ექნებოდა კონკრეტულად ასეთი რუბრიკაო. მოდი, მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო ტელემაყურებლებოდა, ჩემ ძვირფას კოლეგებს მივესალმები. ნანიკომ უკვე აღნიშნა, რომ 46 წლის ვარ, 47 ის ხდება. თუმცა ნანიკო, არაფერი შენ არ გეთქვა. მაგრამ ბევრი კასტინგი მქონდაო და მივხვდიო, რომ არ მჭირდება არავინო, არანაირი კასტინგი არ მინდა და შენ მჭირდები ამისთვისო და მეც რაღაცეთ ძალიან გამიხარდა, მესია მოვნა ეს ამბავი და აგერ გადის უკვე 8 წელი. აი ესე მოვედი ტელევიზიაში. ყოველთვის ყველაფრისთვის რაღაცნაირად ღია უნდა იყოს ადამიანი და ჩემი ცხოვრებაც ასეთი არის. ვერ წარმოვიდგენდი მაგალითად 20 წლის წინ. აი როდესაც ვაბარებდი, რომ შემდეგ აღმოჩნდებოდი იქ ახლა სადაც ვარ და მადლობა ღმერთს, იმიტომ რომ კარგად ვარ სადაც ვარ. მთელი ცხოვრება ვოცნებობდი, რომ ჩამებარებინა თეატრალურზე და ნუ რაღაცნაირად ესე ვერ მოხერხდა. გადაწყდა ოჯახში, რომ თეატრალურის უნარები არ მქონდა და არც ჩვევა და კარგად წერდი და შესაბამისად გადაწყდა, რომ ჟურნალისტიკაზე ვწვდი ბეც და ჩავაბარე ჟურნალისტიკაზე.
მერე მოხდა ის, რომ ჟურნალისტის უნარები, რა თქმა უნდა, არ მქონდა და ეს ძალიან კარგად გამოიკვეთა თვითონ სწავლის პროცესშიც. Მაგრამ პირველი მინდა გავიხსენო, რომ ერთადერთი დღე ვიყავი სტაჟიორი, როდესაც წავედი სიუჟეტის მოსაპოვებლად და მითხრეს, რომ ყველაფერი უნდა გააკეთო და ეს ინტერვიუ უნდა მოიტანო და წავედი და ანუ ახლაც მოქმედი პოლიტიკოსისგან უნდა ამეღო ინტერვიუ და მითხრა, რომ არა, დღეს ვერ მოგცემ ინტერვიუს და ეს იყო ჩემთვის სავსებით ისეთი მისაღები პასუხი, რომელსაც წინააღმდეგობას რასაკვირველია ვერ გაუწევდი. ყველა ტელევიზიას ჰქონდა ბოლოს ეს ინტერვიუ, მხოლოდ მე არ მქონდა და ანუ მივხვდით, რომ აქ არ არის, ეს არ არის ჩემი საქმე და მალევე დავყარე ფარხმალი და დავიწყე იმის ძიება, რა გამომივიდოდა და ზოგადად რა მინდოდა მეკეთებინა. მაგრამ პარალელურად სულ არსებობდა ჩემს გულში, ტვინში და თავში, რომ მინდოდა ყოფილიყავი მსახიობი და რაღაცა აუხდენელი ოცნება იყო ეს ყველაფერი. მერე უკვე რაშიც პროფესიონალი ვარ და რაც ნამდვილად შემიძლია თქვა განსხვავებით მსახიობობისგან და ჟურნალისტობისგან, არის ის, რომ ვარ HR-ი, პერსონალის მართვის მენეჯერი. ძალიან დიდი დროის განმავლობაში ვიმუშავე საცალო გაყიდვებში HR-ად. ეს არის საქმე, რომელიც ძალიან კარგად გამომდიოდა, მაგრამ სულ მქონდა შექმნა, რომ იქ არ ვიყავი, სადაც უნდა ყოფილიყავი. შორის არ ვიყავი პატარა, როცა ეს გადაწყვეტილება მივიღე. გავაკეთე ატელია, იმიტომ რომ გიჟდებოდი მთელი ცხოვრება ხატვაზე, გიჟდებოდი მთელი ცხოვრება დიზაინის შექმნაზე. მე არასოდეს ისეთი წონა მქონდა, რომ არასოდეს შემეძლო შევსულიყავი მაღაზიაში და მეყიდა ჩემი ზომა ტანსაცმელი, შესაბამისად ყოველთვის მიწევდა შეკერვა. მოკლედ ძალიან გამოცდილმა დავიწყე მერე საკუთარი ბიზნესის კეთება და იქ დავიბრუნე ის სიამოვნება, რომელიც დავკარგე HR-ობის დროს. ეს იყო მსახიობობა, კი, პარალელურად უფრო სწორად ჩემი ძის მეგობრის და ჩემი უახლესი მეგობრის დაბადების დღეზე წავედის შემთხვევით. არ ვაპირებდი და რაღაცნაირად ისე რო ხდება, რომ იქ აღმოჩნდები, სადაც უნდა აღმოჩნდე. და ჩვენ ყავს საერთო მეგობარი, მე და ქეთი დევდარია, სცენარის, და ქეთიც აღმოჩნდა დაბადების დღეზე. და როცა მოვედი სახლში, უკვე მალევე მივიღე ქეთის მესიჯი Facebook-ზე, რომ უნდა რომ სერიალში ვცადო ბედი და ეს იყო წარმოუდგენელი რაღაცა, რომელზეც რა თქმა უნდა არ დავთანხმდი, იმიტომ რომ კამერა მხოლოდ ჰქონდა ნანახი ერთხელ, როცა უკან მომყვებოდა ზემოთხსენებულ სტაჟირებაზე. მე რაღაც პერიოდის მერე გამომიგზავნა სცენარი უკვე, როცა დოჩის პერსონაჟი გაჩნდა. ეს იყო ერთჯერადი, რომ ანუ ერთჯერადად უნდა შევსულიყავი, მომეგვარებინა ეს საკითხი. სულ ეს იყო ჩემი როლი რა. მართლა ძალიან დიდი ნერვიულობა გავიარე, სანამ მითხრეს, რომ კარგი გოგო ხარ და შენ იქნები დოჩი. ამ ბედნიერებას ვერ აღიხსენთ, რო ყვიყო. ნახე, რეალურად ესეთია: შეუმდგარი ჟურნალისტი, შეუმდგარი მსახიობი, შეუმდგარი დიზაინერი, შემდგარი HR-ი რაშიც არ არის და გავაგრძელო თეხა. ტელეწამყვანი. ო, რა მხლა ადრენალინია და რა მაგარი რაღაც არის. ანუ მე რაღაცნაირად არასწორი და არასწორი შეხედულება მქონდა ჟურნალისტიკაზე, იმიტომ რომ ზუსტადაც მაქვს ყველა ის უნარი, რომელიც უნდა ქონდეს ტელეწამყვანს. პირველ რიგში, რაც გასართობი გადაცემის ტელეწამყვანს ჭირდება, ეს არის აურა და ის რაღაცა ენერგეტიკა, რომელიც უბრალოდ ადამიანებს გააღიმებს და ეს ერთადერთია, რაზეც 100% შემიძლია თქვა, რომ გამომდის და შემიძლია.